რა განსხვავება არის ჩემსა და შენ შორის? მე არ ვეძებ ღმერთს ცაში, მე ის ჩემში ვიპოვე. მე გავგზავრდე საკუთარი თავი. მე არ ვთხოვ ღმერთს გადარჩენას. მე არ ვთხოვ ღმერთს გამიადვილოს გზა. მე ღმერთს ვთხოვ, თუ არ ვარ გადასარჩენი, მაშინ არ გადამარჩინოს. თუ რთული გზა გადმომცა, იმიტომ რომ გავხდე ის, ვინც უნდა გავხდე და ესე იყოს. მე ვლოცულობ იმისთვის, რომ ძალა მომეცეს, გავუმკლავდე ყველაფერს. და რადგან მომეცა რთული გზა, ასეც იქნება. მე ღმერთის სურვილს მივყვები. მე არ ვწუწუნებ, როდესაც რამე ცუდი ხდება ჩემთვის, ჩემ თავს. მე არ ვწუწუნებ, მე მადლიერი ვარ და ვეუბნები ღმერთს მადლობა ამ სირთულესთვის, მადლობა ამ ტკივილისთვის და ვთხოვ გამინათოს გონება, რომ მივხვდე ეს ყველაფერი რატო ხდება ჩემთვის. მივხვდე და შევცვალო ჩემი თავი უკეთესობისკენ. გავზარდო და დავეხმარო სხვებს სწორი გზის მოძიებაში. მე არ ვწუწუნებ. მე იოლ გზებს არ ვეძებ. მე ვირთულებ დღევანდელობას ხვალინდელი დღის გასაადვილებლად. მე არ ვირჩევ კაცს, ქალს, მე ვირჩევ ღმერთს. მე არ ვარ ვინმესთან, იმიტომ რომ მარტოს მისი მარტოვის მეშინია. მე არ ვკლავ საკუთარ თავს და ჩემ იდენტობას და ჩემ რწამს, რომ მეგობრები მყავდეს, რომ ვინმესთან ერთად ვიყო, რადგან მე ვირჩევ ღმერთს. ამისთვის კი ვცვლი არა სხვას, არამედ ჩემ თავს უკეთესობისკენ. მე შევწყვიტე ვიყო გადამრჩენილი სხვების, რადგან ბავშვობაში თავად არ გადამარჩინეს. მე სხვას არ ვირჩევ. მე ჩემში არსებულ ბავშვს აღარ ვთელავ, რომ როგორმე ვიყო სხვისთვის მიღებული. მე პატიებას ვთხოვ საკუთარ თავს. პატიებას ვთხოვ მას სიყვარული, ის გაბრაზებულია. არა იმიტომ, რომ დედამ, მამამ ცემა, ატკინა, უპირობო სიყვარული არ მისცა, არამედ იმიტომ, რომ უპირობო სიყვარული მე დავაკელი საკუთარ თავს. და ახლა მე მივირჩევ მას, მე ვირჩევ ჩემ თავს. ანუ მე ვირჩევ..